Я Керим Гуватов из города Марнеуля. Жить и работать в Марнеуле для меня одно лишь удовольствие. Ավիվատ 1986 წელს 19 სექტემბერს მარნეულში დაბაჭდა რაში. Ოჯახში 4 დედმამიშვილი ვარ. ყველაზე უფროსი ვარ მე. ბავშვობიდან გამზარდა ბებია ჩემი და მაგას დედას ვეძახი. Და ესე იგი ორი დედა გამომდის რა, ერთი დედა ჩემი და ერთი ბებია ჩემი, რომელიც ძალიან მიყვარს. Scolași țavetim, ჯანდარის სკოლაში აზერბაიჯანული სკოლა. Მეექვსე კლასამდე ტრიადოს ამ ვიყავი. Მე დედა ჩემს ვეხმარებოდი ოჯახში და დედა ჩემს რო ვეხმარებოდი, აღარ მჩებოდა გაკვეთილებისთვის დრო და პრო 4 ანზე სწავლობდი მე შემდეგ წლებში. Ესე იგი მე 9 კლასამდე სწავლობდი უფასო და მე თვეში 10 ლარი უნდა გადაგეხა და სწავლის ფული. Და მეც ვიცოდი, რომ არ აქვს ოჯახში შესაძლებლობა და ფიქრობდი, რომ აღარ გავაგრძელებ სწავლას და დედა ჩემმა მეთქვა, რომ უნდა გააგრძელო სწავლა. გავაგრძელე დედა ჩემის დახმარებით. 2004 წლის აპრილი იყო. ერთ თვეში ბოლოზარი მქონდა და დაიბადა ჩემი უცროსი ძმა, რომელიც მუსა დაარქვეს. არ მინდოდა რომ დაბადებულიყო, რადომაც მაშინ უკვე ჩემ თანატოლებს უკვე შვილებიც ჰყავდათ, რა ვიცი. დაიბადა თუ არა ეგრევე შემოქმედა, ძალიან გვიყვარს ახლა ეს ბავშვი. სკოლა რო დავამთავრე, ჩავაბარე ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მარნეულის ფილიალში. ბავშვობიდან მინდოდა რომ ქართული ენის მასწავლებელი გამხდარიყავი. მე შემიცვალა აზრი, მინდოდა გეოგრაფიის მასწავლებელი გამხდარიყავი, მაგრამ სადაც ჩავაბარე იქ არიყო გეოგრაფიის ფაკულტეტი და ისტორიის მუზეუმის სწავლე. მეორე კურსზე უკვე დავიწყე მუშაობა მასწავლებლად. გეზილაჯურში ვასწავლებ ისტორიას დაბალ კლასებში. და პირველი ხელფასი არიღე 70 ლარი. და ფიქრობდი ხა რაში დავხარჯოთ. და ელექტროენერგიის ფული გადავიხადე ჩემი პირველი ხელფასი. Да. Ну сагя гёру. ჩემი მშობლები ძალიან უბრალო ადამიანები არიან. Там сотнода тена акаци мушаводнен საქართველოში. Нарян საზოგადო თურქეთში არიან წასულები მუშაობენ. Да сам все შეთხე ჩამოდიან. Ба мама чем сонтата роме ყოფილი ხავი ბიჭი. Да მახსოვს რომ ბავშვობაში ბიჭებით გამზარდეს რა. მე 9 კლასამდე თმები მქონდა როგორც ბიჭს და ბიჭის ისინი მეცვა ტანსაცმელები და სულ შემთხვევით ტელევიზორს ვუყურებდი და გავიგე რომ მარნეულის ტელევიზია მაცხადებს გამიმას ვაკანსიას, მაგრამ რადგან ქართული არ მესმოდა ვერ გავიგე რა განცხადება იყო. Университетში როცა სწავლობდი, თან პარალელურად დავდიოდი კურსებზე, ინგლისურის კურსებზე, ქართული ენის და კომპიუტერის კურსებზე და ისე გავიგე, რომ თვითონ კომპიუტერზე რაღაც ვაკანსია, რომ კომპიუტერზე უნდა გავაკეთო რაღაცა. Მე ვედი ტელევიზიაში, მითხრეს, რომ აი თქვენ მომიგიღეთო უკვეო, ძალიან გამეხარდა. მეორე დღეს მე ვედი და იქ ტრენერმა მითხრა, რომ მე ჟურნალისტიკა უნდა გასწავლოთ და ის შოქში ვიყავი რა, სად ჟურნალისტიკა და სად მეთქო. ბევრი რაღაცები მესმოდა, მაგრამ ვერ ლაპარაკობდი და ვიფიქრე, ქართველების ოჯახში უნდა ვიცხოვროთ ხო 1-2 თვეთკო და ალბათ ვისწავლით ხო რა, ლაპარაკიც შემეძლება თქო. ჩემი თანამშრომელი ერთი ნონა სამყარაძე, მე წამოვხვალ სახლში და ორი კვირა ვიცხოვრე მასთან. რო ლაპარაკობდნენ რა სიტყვაც არ მესმოდა, წერდი ბლოკნოტში და საღამოს ვეკითხებოდი. ახლა უკვე თარჯიმანიც ვარ.
დიდი როცა ვდგები, აი ასე ბლოკნოტს ვიღებ ან რანო ფურცეს და ვწერ. პირველი რა უნდა გავაკეთო? Мере ბავშვებს ვაღვიძებ სუფრასში, მე მემზადები სამსახურის დასასრულად სამსახურში და მე ვდივარ ტელევიზიაში. Ეს ჩვენი მეორე სამონტაჟო კომპიუტერია, აქ ციტადად. Ak da meure samontazhoshe vamontazhe tkhome, qovel dghi reportazhebi. Ushin gadavighet adgilobriv titmartvelobis xtomas. Martalia televiziashi sul shemtkhovit mokhti, makram shemiqvarda is adgili. Da es titkhmis cheni tkhovreba ra. Ochakse mets მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში მარნეულის ტელევიზიის საინფორმაციო გამოშვება ახალ ამბებს აზერბაიჯანულ ენაზე თურა ჯიბრაგიმოვა ქართულ ენაზე კი მარიამ სოლოპაშვილი გაგაცნობთ. საზოგადოებრივი თამაშასლა ეფირდა ხაბარ ინფორმაცია პროგრამა. ხაბარდან და სიზე ჯურშტინ და მარიამ სოლოპაშვილი აზერბაიჯან დილინდა ისე მან თურა ჯიბრაგიმოვა თანამშრომლები. ჩემი აზრით დაჩაგრული ახალები სადაც მე ვცხოვრობ, მაგრამ მაგ ამაში კაცებსაც არ ვატანაშაულებ და მშობლებსაც არ ვატანაშაულებ. ეს არის ერთი სიტყვით თქვა ტრადიცია თუ მენტალიტეტი, სტერეოტიპი. აი ჩემ თავზე ვიტყვი რა, ესეი ბონისში მოგვიწია ტრენინგებზე დასწრება და საღამოს ღია მოვიოდი სახლში და მამა ჩემი მეჩხუბებოდა, სულ მეჩხუბებოდა, რომ აი გოგო ხარ, ამ დროს საიდან მოდიხარ, ასე გვიან რატომ მოდიხარ, ხო გითხარი და ანებე თავი ჟურნალისტიკას, ეგ რა პროფესია არის, ეს რა არის. მე ვტიროდი ძალიან, ვეხვეწებოდი მამა ჩემს, რომ ჩემი გაიგოს რა და მეენელა მიაჩვია მამა ჩემმაც. Мере ჯორი დაიწყო სოფელში, აი ეს გოგო გვიან მოდისო, მარტო დადისო. მართალია მე პირობდი მეც, მაგრამ მერე მივახციე ჩემსაც რა, ახლა უკვე ჩვეულებრივად არის ხელაფერი. ახლა მინდა რომ სწავლა გავაგრძელო და აი გუშინ თბილისში ვიყავი და ინგლისურის ციკლები ვუბედე, რომ ესწავლა ინგლისური, ინგლისური ვისწავლე და მაგისტრატურაში ჩავაყარე, მაგრამ არა ინგლისური ენაზე, მინდა გენდერის ფაკულტეტზე ჩავაყარო. მარნეულში ბევრია გენდერის პრობლემები და მათ კუთხით მინდა რომ წავიდე. სულ მაგაზე ვოცნებობ, რომ მსოფლიო ვნახო რა, სხვადასხვა ქვეყნებში ვიყო, ნახო როგორია სხვაგან და ამისთვის ვაკეთებ ყველაფერს. აი ვაკრო ფულს, მაგრამ სასწრაფოდ ჭირდება ვიღაცას და ვიღებ და ვაძლევ ვიღაცას და ვეხმარები. ზოგი მიბრუნებს ფულს, ზოგი არ მიბრუნებს და ასე. რაც დღემდე ვერ ვაპროვე იმდენი ფული, რომ საფას წავიდე. თავისუფალ დროს ყოველთვის ბაღში გავდივარ. ბუნება მიყვარს ძალიან. აი ჩემ ბაღში ყველაფერს ვაკეთებ, ხან თოხმი, ხან წყავ, ხან კრეფა. ოჯახს ვეხმარები, აი კუშინ გავაკეთე კონსერვები ზამთრისთვის. ბაზარშიც გავდივართ გასაღებლად, გასაღებ თუ არის რამე. ახლა დროებით ვარ ოჯახში უფროსი და ამისთვის ყველაფერს ვაკეთებ, რომ მშობლები რო დაბრუნდებიან საზღვარგარეთ,
sahvetur sarmitxram ra.